არა არღირან ეპოქები, რომ გარდასულ სივრცეს დაარქვა შენი სახელი. ერთი მოკვდავის სევდა უფრო სრულია, ვიდრე სამყარო. ცნობილი დიპლომატის ვაჟი, მაღალი ჩინოვნიკის შვილიშვილი, თბილისური ელიტის წარმომადგენელი ირაკლი ჩარკვიანი. მე ვარ გმირი, რომელიც არასდროს ჩაიდენს გმირობას. მე ვარ მეფე, რომელიც არასდროს მოახვევს თავის აზრს ქვეშევრდომებს. თუმცა თავისი აზრები და ხანგები სამუდამოდ ჩაუბეჭდა გულსა და გონებაში თავისუფლება მოძღვრებულ თაობას. ალტერნატიული მუსიკა და რეაქტიული პოეზია მოიტანა. მერე კი მეფე დაირქვა. რომე ცოცხლა დიდი ნაწილი მათასი მელოდიისა მისივე თქმით მუდამ გონებაში რომ უტრიალებდა და მოსვენებას არ აძლევდა, ყველასგან გამორჩეულ ხიტებად იქცეოდა და ბევრ სიხარულს მოგვრიდა ჩვენ. მისი უჩვეულო ძალის მქონე ხელოვნების მოყვარულებს, წერდა გელა ჩარკვიანი. მართლაც, მისი ხელოვნება სულ სხვადასხვანაირი იყო. ემოციების უსასრულო სხვა, რომელიც ირაკლემ გადასცურა და ხელი ჩვენც გამოგვიწოდა. და ჯინსების თაობის ერთ-ერთ ყველაზე მკაფიო ხმად დარჩა. ისე უნდა გახურდე, რომ გადაიწვა, ისე უნდა გაანათო, რომ დაბნელდეს, ისე უნდა იცხოვრო, რომ მოკლან, ისე უნდა მოკვდე, რომ დაიბადო.